ნიუანსები აქვს. ქალბატონი სვეტლანა ჩავრთოთ, ხაზზე ყავს. ჩავრთოთ, მოგესალმებით, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ, გილოცავთ შობა ახალ წელს. დამდეგ შობა. მოგესალმებით, მე გილოცავთ ყველას შობა ახალ წელს. დიდი მადლობა. ქალბატონი სვეტლანა, იქნება ორი სიტყვი გვითხრათ, რას უნდა ველოდოთ, ანუ როგორია ამინდის პროგნოზი? 7 იანვრიდან რა გველოდება? იმ ფონზე განსაკუთრებით რომ აი გუდაურისკენ იქ ძალიან დიდობა გაგადაგეთ. 170 სმ მიაღწია თოვლის საფრთხე. კი ბატონო, შეზღუდვებია ფასანაური კობის და სტეფან წმინდა ლარისის გზის მონაკვეთზე. ზვარში საშიშროება აქ შენარჩუნებული და ეგ შეზღუდვები გაგრძელდება ხვალაც და სავარაუდოდ ზეგაც და საერთოდ ამაღამ ჩვენ უკვე ველოდებით დამატებით კიდე შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან ჩივი და ნოტიო ჰაერის მასების გავრცელებას, რაც გამოიწვევს ნალექს დასავლეთ საქართველოში დაბლობში და აღმოსავლეთ საქართველოს ბარში. ნალექი დაიწყება წვიმის სახით და ხვალ დღის მეორე ნახევრიდან ყველგან ფიქრობს ჩვენ თოვლს, დასავლეთშიც, აღმოსავლეთშიც, მთაში და მაღალ მთაში ძლიერ თოვას ვარაუდობთ და ქარის გაძლიერებას ამაღამ შავი ზღვის სანაპირო რაიონებში იქროლებს აღმოსავლეთის ძლიერი ქარი და ხვალ უკვე შეტრიალდება ის ქარი და იქნება დასავლეთის მიმართულების ძლიერი ქარი აღმოსავლეთ საქართველოს ბარშიც, მათ შორის თბილისში და ამაღამ და ხვალ დილით ზღვაზე შესაძლებელია 4-6 ბალიანი შტორმი. მთიან და მაღალმთიან რაიონებში ქარბუქია მოსალოდნელი, ძლიერი თოვა როგორც თქვი და ზვავ საშიშროება არის მოსალოდნელი გუდაური კობი, ფასანაური კობის და სტეფან წმინდა ლარსის გზის მონაკვეთზე. და ეს ზვავ საშიშროება და საერთოდ საავტომობილო გზებზე პრობლემები შეიქმნება სხვა მონაკვეთებზე, ანუ სადაც მოთოს ძლიერად, აჭარაში, სვანეთში, საერთოდ მაღალმთიან რეგიონებში, მთელი საქართველოს მასშტაბით და მათ შორის რიკოთის უღელტეხილზე. ანუ ბაქოი თქვა ბაქოს პრობლემები, გადაადგილების პრობლემები, დიახ, ეს ხვალიდან დაწყებული. და როდემდე გასტარს ეს? მაღალმთაში ამაღამ, დიახ, ხვალ, ზეგაც და ზეგიდან რვაიანვრიდან ჰაერის ტემპერატურა საქართველოს მთელ ტერიტორიაზე მკვეთრად დაეცემა. მოსალოდნელია ძლიერი ყინვა, არსებობს საშიშროება გზებზე ლიპყინულის, ელექტროსადენებზე შემოყინულობის და ამას კიდე დაემატება 9 იანვარს ნალექი შემცირდება ინტენსივობა, მაგრამ სიცივე გაძლიერდება, ყინვები გაძლიერდება მთელი საქართველოს მასშტაბით და მინუს 5-მდე ვარაუდობთ დასავლეთ საქართველოს სუბტროპიკულ ზონაში ტემპერატურის დაცემას, რაც ზამთრის წრთობა გაუძლევ ციტრუსების ერთწლიან ნაზარდებს დაზიანება გამოიწვიოს ერთწლიანი ნაზარდებს. მაგრამ რაღაცა ქალბატონ სვეტლანა ძალიან ისე ძიმე მდგომარეობას გვიხატავთ, როგორც ხდები რაც ჯერჯერობით პანიკის შექმნა ნამდვილად არ გვინდა, მაგრამ ამას ველოდებით მთელი ამინდის არახელსაყრელი პიროვნების თუნდაც ანუ მე მეურნეობით ვინც არიან დაკავებულები და იგივე ამ ციტრუსების ვისაც მოყავს და დაზღვევა ანაზღაურებს ნეტა ამ ყველაფერს თუ თქვა წინასწარ გაგვებთ. არა, დაზღვევა ხაიქა დაზღვეული აქვს, რა თქმა უნდა, ეგ მაგაზე მე არავარ ახლა არ ვიცინა. არა, უბრალოდ დედაქალაქში გავრცელდა, ჩვენ შევადგინეთ დღეს გავრცელება ყველა ამ საშიში მოვლენების შესახებ და გავრცელდა აბსოლუტურად ყველა სამინისტროებში ადგილობრივ ყველა საქმის კურსშია, ძალიან კარგი და იმედია ხალხის გავრცელებაც დროზე მოხდება. დედაქალაქში რას უნდა ველოდოთ ქალბატონ სვეტლანა? დედაქალაქში წვიმით დაიწყება დღეს ეს ეწოდებული შემოწრა ამ ჩივი და ნოტიო ჰაერის მასების და ხვალ დღის მეორე ნახევრიდან თბილისშიც ითოვებს, მაგრამ ძლიერად არა, ამას შეუშლის ქარი. ხვალ დღის მეორე ნახევრიდან გაძლიერდება ქარი თბილისში, ძლიერ ქარს ფიქრობთ 20-25 მეტრი წამში, ამიტომ ძლიერი თოვა არ იქნება. თოვლი უფრო სავარაუდოა და უფრო მოსალოდნელია 8 და 9 იანვარს დედაქალაქში თბილისში. და თქვენ გზების მოყინვაც ახსენეთ ამ შემთხვევაში? ბატონო, გზის მოყინვაც ახსენეთ, ანუ დღეს ხვალზე ღამის ღამით ძირითადად გზებზე ლიპყინული 8 და 9 იანვარს და მთებში და მაღალ მთებში იქ სადაც თოვს ქარბუქია მაღალ მთიან რეგიონებში და სადაც ზვავსაშიშროება, ეს უკვე რამდენჯერმე ვთქვი, ისე ნარჩუნდება ეს ზვავსაშიშროება. კარგი, დიდი მადლობა.